ბატონო გელა, საუბარი ჩამოვარდა ღალატზე და მე მაინტერესებს თქვენ რა აზრის ხართ ღალატზე და მოღალატე ადამიანებზე და ასე შემდეგ. ქეთი, შენ კი არა, მთელ საქართველოში ნებისმიერ ადამიანს აინტერესებს რა არის მოღალატე ადამიანი და რა არის ღალატი. უყურეთ, მე არ ვიცი ციხეში რატო ვიჯექი, მაგრამ მთელმა საქართველომ იცის რატო ვიჯექი ციხეზე, იმიტომ რომ აი ეს ჩემი ცენტრი და ჩემი კომპანია ვიღაცებს ხელს უშლიდა და მას შევეწირი ერთჯერ, ორჯერ, სამჯერ, არ ვიცი და აქედან მოდის ჩემი პრობლემები, მაგრამ ამაზე ახლა არ მოვყვები, ამაზე მოვყვები, როცა დადგება ამის საჭიროება, დრო ამის მოვა. ახლა დავიწყოთ იქიდან. ხო დამიჭირეს 6 წელი მოვიხადე. თქვენ წარმოიდგინეთ 6 წლის განმავლობაში მე ვისთან ვიჯექი, ხო? რამდენი კატეგორიის ადამიანთან ვიჯექი. უყურე რა არის ქეთი და მინდა საქართველოში ყველა ადამიანმა გაიგოს, აი ნებისმიერმა პატარა იქნება თუ დიდი რა არის ღალატი, მოღალატეობა. აი ციხეში არის ესეთი რამ, ციხეში უნდა მოყვე ყველაფერი, რატომ ზიხარ, რისთვის ზიხარ და რა გაგიკეთებია. ეს არის საერთოდ ციხის სისტემა არის სტალინის დროდან მოყოლებული დღემდე. მოდი წავიწიოთ ერთი ნაბიჯი წინ, იწყება ესე. ვინ ხარ? და უნდა მოყვე რა იყო, როგორ რა და ყვებიან სიმართლეს, უნდა მოყვე სიმართლე. უყურე, რაც მოსახლეობას მინდა უთხრა. პირველი, არასდროს არ უნდა შეასრულო ის დავალება, რა დავალებასაც შენი ხელმძღვანელი გაძლევს. მე გეუბნები, დავალება შეასრულეთ ის, რომელიც კანონის ფარგლებში ჯდება. მაგრამ გუშინ წინ დღეს დავალებებს ასრულებენ 99%-ს, რომელიც არ უნდა შეასრულონ. და პოლიციელები ათასობით, პროკურატურის თანამშრომლები, მოსამართლეები, ადვოკატები ციხეში ზიან რამდენიც გინდა და ყველა ერთი და იგივეს ნანობს. ნანობს რას? მე შევასრულე ის, რაც არ უნდა შემესრულებია. აი ამას ნანობს ყველა. უყურეთ, წიგნი რატომ არ ისწავლება ბიბლია? მე ამას ვამბობ, აი რატომ ბიბლია არ უნდა ისწავლებოდეს სკოლაში, უნდა ისწავლებოდეს. ეს ბიბლია არის ციხეში და აი ამ ბიბლიას კითხულობს დღე და ღამე ყველა მასტის ადამიანი ციხეში, ხო? და ბევრი საინტერესო რამე წერია იქ ღალატზე, ცხოვრებაზეც, ხო? სკოლაშიც უნდა ისწავლებოდეს. უყურეთ, კიდევ ვიმეორებ, ყველას გასაგონად. ნარკომანი იქნება, ქურდი იქნება თუ ვინც არ უნდა იყოს, თუ შენ ფაქტი არა გაქვს და ადამიანს რაღაცა მიზეზის გამო ციხეში უშვებ, აი ამას რა ქვია ის თქვა? აი ამას ციხეში ვირთხა ქვია. აი ესეთ ადამიანს, რომელიც შეკვეთით ტყუილ ადამიანს ციხეში სვამს, ამას ვირთხა ქვია. მოდი გავაგრძელოთ. გამოვედი. მე გამოვიტანე ციხიდან რა? ის გამოვიტანე, რომელსაც გარეთ ვერასდროს ვერც მივხვდებოდი, ვერც გავიგებდი და ყველაფერი იყო შალვა სხვისი მოყოლილი. მე 9 წიგნი დავწერე ციხეში. ჩემი წიგნი იქნება პირდაპირ გელა ბარკალაიას დაწერილი, რომელიც იქნება შეუფასებელი. და ეს ვერ მოვიცალე უბრალოდ შავადაა დაწერილი უკვე დღეს ხვალ გამოვა ეტაპობრივად. უყურე, იქ წერია ყველაფერი. ღალატი რაც გარეთ არის, ციხეში იმის 1% არაა შალვა. Bruh. უღალატებ, ეგერ არის კუთხე. იქ კუთხეში გექნება დასადგომი. იქ ის არ არის, რაც გარეთ არის. ახლა გარეთ გამოვედი. თქვენ წარმოიდგინეთ, მე ქეთი დავტოვე ათასობით თანამშრომელი, ხო? არავის არ ეგონა გელა ბარკალაია, მე ცოტა ისეთი ხასიათი მაქვს თუ მე შევამჩნიე, რომ ადამიანი არის კარგი ადამიანი, სულით, გულით,. მას მე ფეხს დავუბან, ყველაფერს გავაკეთებ, ვასწავლი, სწორ გზაზე გავაკეთებ, მაგრამ თუ არის ადამიანი დაბადებული, სულით და გულით დაბადებული ვირთხარის, მას არ დავინდობ, ვინც არ უნდა იყოს. აი უყურე, რა არის ღალატი. გამოვედი ციხიდან. დამხვდა შვილიშვილები ეს. წავედი სახლში. სახლიდან მოვედი ოფისში. გადავხედე ყველაფერს, ნოლზე არის ყველაფერი. და წარმოიდგინე, ადამიანები იძახიან ღალატი იმან ამან, მე გეუბნებით პირდაპირ. ადამიანები, რომლებმაც მთხოვეს, რომ ეს ჩემი ნათესავია, ახლობელია, შინაურია კომპანიაში. დირექტორი, დირექტორის მოადგილე, მეორე მოადგილე, მესამე მოადგილე, იურისტი, ის პირები არავინ არ დამხვდა, რომელიც წუპიდან ქვია, ხო? ღარტაკები, აი, წარმოიდგინე საიდანაც მოიყვან და 20 წელი, 15 წელი რაღაცას რო ასწავლი და ინფორმაციის გაყიდვაზე რო არიან, აი რამენაირად კომპანიის ინფორმაციები გაყიდონ და ამით იშოვონ ფული. და წარმოიდგინე შენ 15-20 წელი მანქანას ერთ-ერთს ახლა სახელს არ დავასახელებ, რომ მომიყვანეს ქეთი ერთი. აი სად უნდა დამესაქმებია და მანქანას ვარეცხიებდი. მერე ჩემ მანქანას ვარეცხიებდი, მერე რულზე დავსვი, მერე გადმოვიყვანე და ყველაზე დიდი ვირთხა ეს გახდა. მეორედ სახელს არ დავასახელებ, მესამეს, მეოთხეს. ახლა დირექტორზე გეუბნებით, დირექტორზე. დირექტორი იყო უშიშროების პოლკოვნიკი, რომელიც დანიშნული მყავდა დირექტორად და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ დამხვდა. გავიდა 5 დღე და შეკითხვა დაუსვი, რაც 9 მილიონ ნახევარი არის ვალი. Bruh. და რას აკეთებდი? ან ის ხალხი სად არის გვერდზე რო გედგა და რეალურად ვინც ხელმძღვანელობდა. ეს შეკითხვა როგორც დაუსვი ქეთი, ეგრევე კაცი გაიქცა. და როგორ მოვიყვანე ეს კაცი? ჯონდი ბაღათურიამ მთხოვა, რომ ერთი შენებური კაციაო, ბათუმელი კაცი, მოვიყვანე, დავსვი ჩემთან და დაუსვი შეკითხვა, ვინ ხარ? უშიშროების პოლკოვნიკი ვარ და ვტაქსაობ. ყველა მიშამ გაგვყარაო და ვტაქსაობ, სხვა არაფერი არ ვიცი მეო. ბიჭო, ან იურისტი, ან არა ვტაქსაობ. აუ, სირცხვილია შენი ტაქსაობა მეთქი და მოვიყვანე, დაცვის სამსახური მქონდა რამდენ კაციანი, 3000, 2000 კაციანი და დავაყენე დირექტორის მოადგილედ. მერე გავხადე დირექტორი, მერე გავხადე მათე მოტორსის დირექტორი და პირველი ჩვენება მან მისცა ჩემ წინააღმდეგ. Bruh. A crippled little rata. ტყუილი ჩვენება, ტყუილი და რო ნახოთ, აი იტყვით რომ როგორ შეიძლება დღეს ადამიანს ენდო. ახლა ის თანამშრომლები, რომლებიც არ დამხვდნენ. ხო? სად წავიდნენ, გაიქცნენ და წელიწად ნახევარი მთავრდება და ჩემთან არ მოსულა. იყვნენ თანამშრომლები, რომლებიც დამხვდნენ კაცურად, ხო? და ახლა გეტყვი მეორეს. აი ეს არის ღალატი. ამნაირ ადამიანებს ჰქვია სახელი ვირთხა. და ის ადამიანები ციხეში ერთი დღე რომ მოხვდნენ და ამ ეს უნდა მოყვნენ, ხო? მოყო, ეს ქვეყანა მიცის, ხო? ვიზეც არის საუბარი, იმიტომ რომ მაგათზე საქმე აღძრულია და ხვალ ზეგ ეს რეალურად ჟურნალისტური გამოძიებაც იქნება. უყურეთ. რეალურად სამსახურში ჩემთან მუშაობდნენ ძალიან კარგი ადამიანები. მაგალითად, აგერ არის ჩემი მარჯვენა ხელი არის შალვა ციცხვაია, მუშაობდა თათული გეთაშვილი, ნინო შონია, ხო? რომლებიც იყვნენ რეალურად ჩემი მარჯვენა ხელი და კაებიდან მესამე დღეს, მეოთხე დღეს რაღაცა მოუგონეს და გაუშვეს სამსახურიდან. ახლა ყველამ რაღაცა იშოვა. წარმოიდგინეთ, ჩემი კომპანიიდან ჩემს დაუძინებელ მტრებს აძლებდნენ ინფორმაციას. აი თუ ჩემთან მაგალითად ტენდერი გამოცხადდებოდა და ეუბნებოდნენ, რომ ჩვენ ესე გამოვაცხადებთ და შენ მოიგებ მერე. და ეს არის გარიგება, ხო? ეს ჩვენ ყველაფერი ვიცით, შევისწავლეთ და ამაზე ბატონმა შალვამ უხელმძღვანელა და. დღეს ხვალ ყველა ყველაფერს ნახავს. კარგი ბატონო. ამ ადამიანებს ქვია მოღალატე. ამ ადამიანების სახელი არის რეალურად ვირთხა. შეო ჯახაშინებულო. მოდი და დამელაპარაკე, ხო? გამოვედი თუ არა ჯერ ესენი არ მოსულან. ეს გაშვებული ვინც იყო თუ რაც მოხდა, მოვიდა შალვა პირველ დღეს რო გამოვედი და თქვა რომ ბატონო გელა შენ თუ რამეს დააპირებ, მე აგერ ვარ. გვერდზე დამიყენე და დაგიდგები გვერდზე. მეორე ვინც მოვიდა არის თათული გეთაშვილი მოვიდა, დადგა ჩვენს გვერდზე და ნინო შონია დადგა ჩვენს გვერდზე და თქვა ბატონო გელა თუ რამეში გჭირდები და რამეში გამოგადგები, მე აგერ ვარ. აი უყურე, აი შალვა ციცხვაია ზის აგერ. ახალგაზრდა კარგი კაცია, კარგი დედის, კარგი მამის შვილი, განათლებული იურისტიც არის და რა ვიცი, ცხრა ენაზე საუბრობს და გამართული კაცია და წესიერი კაცია და დღეს ჩემი მარჯვენა ხელია. იგივე მინდა თათულიზე ვთქვა, ხო? აი წელიწად ნახევარია გამოვედი, პირველი დღიდან ქალბატონი თათული არის ჩვენთან, კაცივით დგას და ყველაფერს აკეთებს, რომ კომპანია წინ წაწიოს, ხო? და იგივე გააკეთა იმან ნინო შონიამაც, ხო? აი წარმოიდგინეთ, აი ესეთ ადამიანებს რა თქმა უნდა არ დავივიწყებ და თუ პატარა რაღაცა შესტომა დაუშვეს, ნებისმიერი შესტომის გამოსწორების შანსს ვაძლევ, რომ ის შესტომა კარგი, პატარა შესტომა დაუშვეს, მაგრამ აგერ უნდა გაგახსენდეს, რომ გვერდზე გიდგანან და შენთან ერთად ყველაფერი გააკეთეს, რომ კომპანია ამ დონეზე დამდგარიყო. მე ერთ-ერთ ჩემს გამოსვლაში მათ ვაქე და ისინი ძალიან კარგი ადამიანები არიან და დღესაც ჩემთან მუშაობენ. აი უყურე. აი ეს ადამიანები გვერდზე დამიდგნენ და დამიდგნენ, მაგრამ მაინც ვფიქრობდი, რომ ღირს მუშაობის გაგრძელება. და ჩვენ მუშაობა აი ამ შალვა, თათული, ნინო და იმ კიდევ ვინც დამხვდა ხო, თითო ოროლა, იმის დახმარებით დავიწყეთ ნოლიდან. როგორი ახლა 9 მილიონ ნახევარი ვალი და ჩემს წინ ჩემი კონკურენტები, რომლებიც იყვნენ ჩმორები, დაჩმორებულები, ხო? გაბლატავებულან მონოპოლიები აუღიათ და გუშინ რო ელიავაზე საბურავს ყიდიდნენ, უკვე ტიპები გახდნენ, იმიტომ რომ მათე მოტორსი დაიკეტა, ჩათვალე. მით უმეტეს დაიკეტა ქვია ამ ჩემი თანამშრომლების დახმარებით, ხო? კი ბატონო. აქედან გამომდინარე, სახელი ვირთხა ქვია იმას, ვინც გიღალატებს, ვინც დავალებას შეასრულებს. პირდაპირ მინდა ვთქვა, რომ ვინც დავალებას შეასრულებს და ადამიანი არ არის დასაჭერი და შენ ციხეში უშვებ, როგორ შეიძლება მაგის სუფრაზე, ნებისმიერ სუფრაზე რო დაჯდეს, თვითონ ხო იცის რა გაკეთებული და როგორ შეიძლება მის შვილს უთხრას მე კარგი ბიჭი ვარ. სადმე გინახია წიგნში რომ ან კოდექსში ქეთი რომ კარგი ბიჭი და ცუდი ბიჭი. სადმე გინახია რას ქვია კაცო კარგი ბიჭი? რას ქვია ცუდი ბიჭი? სადმე ხო არ გინახია და ვერც ნახავ. ეს კარგი ბიჭი არის შენი გავლილი გზით, ვინ როგორ პატივს გცემს, ხო? ზოგი მწერალია, ზოგი მხატვარია, ზოგი ფეხბურთელია, ზოგი ბოქსიორია, ზოგი ბიზნესმენია და რა სიკეთე გაქვს გაკეთებული, აქედან გამომდინარე ხარ კარგი ბიჭი და გცემენ პატივს. რა თქმა უნდა. მაგრამ კიდევ ვიმეორებ, რატომ უნდა შენ თავს დაუძახო კარგი ბიჭი, როცა შენ კაცს იჭერ, ასამართლებ, ციხეში უშვებ, ოჯახს უღუპავ. შენ წარმოიდგინე ახლა ქეთი, ციხეში ზის ათასობით ადამიანი, რომელსაც ორი შვილი, სამი შვილი, ხუთი შვილი ყავთ, ხო? და არის გოგო, 30 წლის გოგო ყავთ ცოლი. რა ქნას მითხარი? ციხეშიც რაღაცა პურის ფული უნდა შეუგზავნოს. 1000 ადვოკატი, 1000 რაღაცა რა ქნას მითხარი? აი ხალხი, ოჯახები იღუპება. ქეთი როგორ არის იცი? გელა ბარკალაია, წარმოიდგინეთ თქვენ, ძალიან დიდი გზა გაიარა და გელამ რო არ იცის, 300 მეტრის ქვევით, მიწის ქვევით რა არის, ის ვიცი. ჩიტი რომ იფრინავს ზევით აერში, შევხედავ და ვიცი გულში რა აქვს. უნდა იცოდე, გამოცდილება უნდა ქონდეს. თუ გინდა მაგარი იყო, უნდა საქმე იცოდე, პრაქტიკა უნდა ქონდეს მიღებული. შენ არც წიგნი იცი, არც პრაქტიკა იცი და როგორ გინდა ახლა საქმე გაკეთო და წარმოებები მართო, ხო? ჩვენ გვყავს თაობა შალვა, უკეთესი რო არ არსებობს ისეთი. მაგრამ ამ ჩვენ ახალგაზრდებს ჩვენ არ ვაძლევთ არც განათლების საშუალებას, სტიმულს, არ ვასწავლით თავისით რაღაცას წვალობენ ბავშვები, სწავლობენ და მერე სამსახურს ვერ შეულობენ. ვიღაცის შვილი მიყავთ, სამწუხარო კი არ არის კაცო, ეს არის საშინელება. ვიღაცის გაუნათლებელი შვილი მიყავთ და ისეთ თანამდებობაზე სვამენ, მე მიკვირს ახლა სოფლის მეურნეობის სამინისტროში რო ხდება, ხო? რა ხდება ბიჭო, ვინ, სად, რა, როგორ? როცა განათლებული ჭკვიანი ხალხი ზის სახლში. ახალგაზრდები და მერე მოვა კაცი და ეტყვის, მოდი ხარ იტალიაში, გაძლევ 5000 დოლარს და იმუშავებ. წავა აბა, გაგიჩერდება? და ამიტომაა დიდი და პატარა. მე გეუბნები შალვა. 10 დღეში შეიძლება 10 დღეში შეიძლება საქართველოში წესრიგის დამყარება. 10 დღეში. პირველი, ვინც პირველი პირია ხალხს უნდა უყვარდეს. მაგრამ ხალხს არ უნდა უღალატო. ქვეყანას უნდა მიხედო პირველ რიგში, ხო? ყველამ ყველაფერი იცი შალვა. ვინ არ იცის ვისია ტაქსი აეროპორტში, ვისია ფეხბურთი, ვისია კალათბურთი, წვიმა რატომ მოდის, ან ქარი რატო უბერავს? ნებისმიერმა ადამიანმა იცის საქართველოში, ხო? ეს საქართველო პატარაა. მარტო ჩვენ სოფელში რასაც ყვებიან, მე ვარ გაოგნებული, ხო? აი ამ მიდგომით ქვეყანა წინ არასდროს არ წავა და ვიძირებით ყოველდღიურად. როგორ შეიძლება 3 მილიონიან ქვეყანაში ერთ წელიწადში 10 პრეზიდენტი შეიცვალოს, ან 10 პრემიერი. და ბიზნესმენები ამას რო უყურებენ, მერე ფულს არ დებენ ქეთი საქართველოში. საქართველოში ამ მიდგომით ფულს არავინ არ ჩადებს. ზევით ბიზნესი პარლამენტარებისა 100%. და ყველაფერი დაფინანსება და ყველაფერი მაგათ აქვს. აი რა ქნას მეორე კატეგორია, მე გეკითხები ქეთი. უაღრესად განათლებული ადამიანი ბრძანდებით. გეკითხები კაცო, რა ქნას მეორე კატეგორიის ბიზნესმა? დამწყებმა რა ქნას? გელა ბარკალაია მივიდა და 2 მილიონი მომეცი მეთქი ბანკს. და 2 მილიონი გელა ბარკალაიას არ მისცეს სესხი, როცა 50 მილიონის მარტო შენობები გვაქვს. ხო? ახლა შალვა შენ ვინ რას მოგცემს? 10 ლარს არავინ არ მოგცემს. როგორ გინდა ბიზნესი დაიწყო, აბა მითხარ? მამან. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ჩემო ქეთი. ეს არის გულწრფელი საუბარი და მინდა ყველას ვთხოვო. უნდა ისწავლოს, პრაქტიკა მიიღოს და უნდა წავიდეს ბიზნესში. ერთი ავტოქარხანა არა გვაქვს საქართველოში და ვისაც უნდა რეალურად გაკეთება, იმასაც ხელს უშლია. მე მინდა ვთხოვო ყველას, სკამს ნუ გამოიყენებენ. სკამი ყველა არის დროებითი. მოდი ვთქვათ გიგი უგულავაზე. გიგი უგულავა არის ადამიანი, რომელიც არის ქვეყანაში ერთ-ერთი ფარჩაგი. Bruh. და ფარჩაგი იყო ციხეშიც. დღესაც ფარჩაგია. ჩემი შვილიშვილებს მან წაართვა ყურის ფული. და როდის წაართვა, იცი, აი მაგალითი ავიღოთ. გიგი უგულავამ წაგვართვა ჩვენ ცენტრი. პირდაპირ წაგვართვა და ამაზე გადაცემა იქნება. წაგვართვა, ხო? დედა გვიტირა. გაგვანადგურა. როდის იცით? როცა სკამი ქონდა. ახლა სადაც ვნახავ, ყველგან გავლახავ. თან მაგრად გავლახავ. ჩემი შვილიშვილები 9 არიან. ყველა იურისტები არიან და კბილებს ილესავენ, როდის დაამთავრებენ და როდის დაიწყებენ მუშაობას. გიგი უგულავას არ უწერია კარგი დღე. ფარჩაგია. ჯერ მაგისთვის მე არ მომიცლია. გიგი უგულავამ სკამი გამოიყენა, ვიღაცამ ჩვენ ვიცით ვინ დაავალა, დიდი მაყუთი აიღო შალვა, რომ ჩვენი კომპანია გაჩერებულიყო. და მერე ხო იცი, ის თქვა, ეს თქვა, რაღაცა თქვა, ენა მიიტანა, ყველაფერი ტყუილი. გელა ბარკალაი არის ერთ-ერთი მუჟიკი, კაცია, კაცური კაცია. არასდროს შეცდომას არ დაუშვებს. მე როგორ შეიძლება ისეთი შეცდომა დავუშვა, რომ კაცს თვალში ვერ შევხედო? მე ისეთი კაცის გვერდზე გავიზარდე, ისეთი ხალხის გვერდზე, რომც მინდოდეს ცუდს ვერ გავაკეთებ, განცხადებას ვერ დავწერ მე პირადად. მე იმიტომ მოვხვდი 5 და 10,000 ლარს დირექტორს, რომ თუ განცხადება დასაწერია, წეროს დირექტორმა, ხო? მე ვარ ბიზნესმენი და ბიზნესში ვარ და ბიზნესს ვაკეთებ. მაგრამ გიგი უგულავასნაირი ფარჩაკები. ფარჩაკი ხარ ბიჭო, აბა რა ხარ კაცი, რომელიც ციხეში ხარ. ამოდენად თანამდებობა ქონდა და ცოლი რო გაკითხოვდება. ფარჩაკი ხარ აბა რა ხარ, ხო? და სად იყო ვაჟკაც ბიჭებთან რატო არ იჯდა ციხეში? კაცი, რომელიც ჩაკეტილია და გარეთ ვერ გამოდიხარ, 13,000 პატიმარია, ხო? და ფეხბურთს თამაშობდით და გუნდი მქონდა ჩვენი, ხო? უკეთესი რა გინდა, უკეთესი შობილი ადამიანი ციხის უფროსი. ოქრო კაცი. ფეხბურთის გუნდი გაგვაკეთებია, კალათბურთის გუნდი გაგვაკეთებია. და ცხოვრობს ხალხი ციხეში, ახლა ციხის უფროსს არ დაუჭერიხარ, ხო? გიგი უგულავასნაირი ფარჩაგები. მე არავის ციხეს არ მოუწოდებ. გელა ბარკალაია დაიჭირეს, ციხეში ჩასვეს, რომელსაც მილიონობით ფული აქვს ბიუჯეტში შეტანილი და გიგი უგულავამ 50 მილიონიო მოვიპარეო და ციხეში ჩასვეს და მეორე დღე შეიწყალეს და კიდე ბლატაობს ეს ფარჩაგი აქ. მე გეუნებით თქვენ ორივეს, სამივეს გესმოდეთ, რომ გიგი უგულავა მთავრობაში მოვა, თუ მოუშვეს, მერე ვნახოთ რა მოხდება. გიგი უგულავა არის ერთი ფარჩაგი ტიპი. ციხეშიც ფარჩაგი იყო და გარეთაც ფარჩაგია. და მთელი მისი ცხოვრება ფარჩაგი იქნება. და დააკვირდით მის სურათებს, არის ფარჩაგი კი არა მარტო, ბომჟია ტიპი. მე ვამბობ გელა ბარკალაიას, სადაც უნდა იქ დავჯდე. მაგრად გავლახავ ჯერ, მაგრად. ჯერ გასალახია, მაგარი გასალახია და მაგი მაგას არ აცდება, იცის. იმიტომ რომ ჩემი გვარის ადამიანი არავის არაფერს არ აპატიებს, არ აკაცვს. მან ჩვენ მოგვინდურა ის მთავრობა, ეს მთავრობა, კაი ბიჭები, კარგი ხალხი, თანამშრომლები, როგორ შეიძლება მე პოლიციაზე ან პროკურატურაზე ან მთლიანობაში ცუდი ვთქვა, ღმერთმა დამიფაროს პირიქით, რომ იმდენად კარგი ბიჭები მუშაობენ პოლიციაში, ციხეში, ყველგან, კარგი ბიჭები ყველგან არიან და ცუდი და კარგი ყველგან არის. გელა ბარკალაიას ერთი ბიჭო ჩემთვის არავის არ უკადრებია, იმიტომ რომ ყველა მიცის, რომ გელა ბარკალაია არის ისეთი დედის გაზრდილი, რომ მას არ დაიმსახურებს და ამან რა ნახა ამ ქათამმა ამან, ამ ფარჩაგმა ამან. დიდი მადლობა, ესე დავამთავროთ დღეს. მადლობა დიდი წარმატებებს. ბედნიერად, ბედნიერად..